გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით. მოგესალმებით. გილოცავთ გამვლინდ დღესასწაულს. მეც გილოცავთ. გილოცავთ. თან ლოგიკურია დღეს ვსაუბრობთ, ვაგრძელებთ წინა გადაცემაში დაწყებულ თემას, წმინდა გიორგის სახელთან დაკავშირებულ სიწმინდეებზე და ასევე წმინდა გიორგის ფენომენზე ზოგადად. ბატონო ელდარ, ჩვენს ქვეყანაში რომ ძალიან პოპულარულია და გამორჩეულად საყვარელი, ანუ გამორჩეულად ისეთი დამოკიდებულება ქართველებს წმინდა გიორგის მიმართ, ეს არ არის არავისთვის უცხო, ამაზე ბევრი არგუმენტის მოყვანა შეიძლება, იგივე წმინდა გიორგი არის ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული სახელი და სწორედ ამას მიუთითებს. მე მინდა გკითხოთ, რითია გამოწვეული აი ეს ამგვარი დამოკიდებულება ამ წმინდანის მიმართ? ჩვენ აი ეთერს გარეთ საუბრობდით, რომ ბევრს საკმაოდ ბევრს გონია ქართველი წმინდა გიორგის, სანამ მის ცხოვრებას კარგად გაეცნობა. დიახ, წინა გადაცემაში ჩვენ ვისაუბრეთ იმ ტრადიციებზე, რომელიც დაკავშირებულია წმინდა გიორგის სახელთან და ვაგრძელებთ ამ ზემოთ, რომ საკმაოდ ვრცელი თემა არის და საინტერესოა თვითონ თქვენ რაც აღნიშნეთ, რომ ქართულ ყოფაში, ეს არის მითოლოგიაში, ზეპირსიტყვიერებაში, ფოლკლორში, წმინდა გიორგი ისეა გათავისებული, რომ ნამდვილად არის მოსაზრება, რომ ეს თითქოს ქართველი იყო. უფრო მეტიც, ერთ-ერთ ესე ცხოვრებაში, ეს არის მოქცევაი ქართლის მიხედვით, აი რომელიც იწყება და ძალიან საინტერესო ძეგლი არის, მოგეხსენებათ, იწყება თრობა წმინდა გიორგის დასახელებით. ეს არის შადბერტში, ჭელიშურ ვარიანტში, სხვა რედაქციებში, მაგრამ გვიან ჩნდება, რომ იგი იყო ზაბილონის ნათესავიო. და აქედან მე წამოვიდა ვერსია, რომ წმინდა გიორგი, ესე იგი წმინდანინოს ბიძაშვილი არ ნათესავი ყოფილა. და მკვლევართა ერთი ნაწილი მიიჩნევს, რომ თითქოს წმინდანინო იყო ქართველი. მაგრამ მე ამ ვერსიას არ ვიჯერებ, საქმეს გახლავთ, რომ მოქცევაი ქართლისა ეს ადრინდელ რედაქციებში ეს არ ჩანს. ეს ჩანს გვიანდელ რედაქციებში. და რახან ესე იგი წმინდანინოს ვთქვათ ბიძაშვილად მიიჩნევა წმინდა გიორგი, ამიტომაც თითქოს ისიც ქართველი იყო. თითქოს ქართველი გახდათ. თვითონ რომ წმინდანინო ქართველი არ იყო, ამის არგუმენტები უამრავი გვაქვს. მაგალითად ახლა, როდესაც პაფარავანთან შემოდის, მცხეთელ წემსებს ის დაანტროული სომხური ესაუბრება. თუ კი ესე იგი წარმოშობით ის ქართველი იყო, როგორ გაესაუბრება და ან კიდევ მცხეთაში სამეფო ბაღის მყოფი ესე სეფექალებს ის თარჯიმნის ბერძნული ენის სპეციალისტოდნით ესაუბრება. თუ კი ქართველი იყო, ერთ-ერთი მეცნიერი წერს, რომ მანო ესე იგი იცოდა ზანური ენაო და ახლა ზანური ენა იმ დროს არ იქნებოდა ესე ერთიან ქართულ ენასთან დაშორებული, რომ შესაძლებელი იყო. აი ეს ფაქტია. მაგრამ ქართულ წმინდა წარმოდგენებში წმინდა გიორგი ისე არის, რომ ახმოლი და ამიტომ არის უამრავი მითოლოგიური ფორმა გვაქვს ჩვენ მითოლოგიაში და ძალიან საინტერესოა, რომ ამ მითოლოგიური და ზეპირსიტყვიერე ფოლკლორული მასალებით ისეა გათავისებული. ზოგი მეცნიერი იმასაც მიიჩნევს, რომ წმინდა გიორგიო ჩაენაცვლა წარმართობის დროინდელ რომელიმე ღვთაებასო, იმიტომ რომ თის ხალხში წმინდა გიორგისადმი მიცხულნად გასასწავლება გარკვეული დიახ გახალხურდა ეს. და მაგალითად ზოგი მიიჩნევს, რომ აი მაგალითად ივანე ჯავახიშვილი წერდა, რომ წმინდა გიორგი უნდა ჩანაცვლებოდა უზნეს ღვთაებასო ქართულსო. ზოგი მიიჩნევდა, რომ აი ესე მითრას ჩაენაცვლა, მითრას კულტს ჩაენაცვლა. ზოგი კიდევ სხვა ვერსიას ვთავაზობ. თაში განსაკუთრებულად სხვაგვარად კი და ჩვენ მოგეხსენებათ, კი, აი მაგალითად ახლა წირა გადაცემაში ჩვენ აღნიშნეთ, ახლაც აღნიშნავთ, რომ ხევსურეთში ხახმატის ხატი, გუდანის ხატი, სამების ხატი წმინდა გიორგის სახელს უკავშირდება. ფშავში ესე იგი ლაშარის ხატი მას უკავშირდება. ესე იგი და ასე შემდეგ. და აი აქ ამ დღესასწაულებში სასულიერო პირები არ მონაწილეობენ, ძირითადად ადგილობრივი საერო პირები მონაწილეობენ, რომელსაც რაღაცადო დეკანოზი ქვია. სოფლის თავკაცები. რა თქმა უნდა, ისინი სხვერს შეწირვა საწარმოებით და ეს სხვერს შეწირვა სისხლიანი სხვერს შეწირვით ხდება. რა თქმა უნდა, მაგრამ არის კიდევ გარკვეული დღესასწაულები, მაგალითად რომელიც ახლა ქართული ხალხური
გადმოცემის მიხედვით თითქოს ყოველი დღე წმინდა გიორგის სახელობისა და ამიტომ 365 წმინდა გიორგი და თაში დალოსაშიც არის ეს სწორედ რომ 365 წმინდა გიორგი თუმცა მეტია ესეც თქვით კი არა ეკლესიები მეტია კი რა თქმა უნდა ეკლესიები მაგრამ თვითონ ესე დღესასწაულზე გულისხმობ ჩვენ. აა, გასაგებია, ანუ ყველა დღე აღინიშნება. რა თქმა უნდა, აი მაგალითად, ალავერდობის დღესასწაული. ალავერდობის დღესასწაული გარკვეული ფორმით წმინდა გიორგისთან არის დაკავშირებული. მაგრამ თქვა, მთის დღესასწაულებს და ლომისობა? ესე იგი, ლომისობაც, კი, კი, ხევში გამართული ლომისობაც, თუმცა აქ გარკვეული ქრისტიანული ტრადიციებით არის ეს განპირობებული. და აი მაგალითად არის კიდე აწყურში, ეს არის ახმეტის რაიონში, თეთრი გიორგობა. და გარკვეული ფორმით ესე იგი თითქოს მიაჩნიათ, რომ ეს წარმართობის რაღაცა დროინდელია. სინამდვილეში წმინდა გიორგი, წმინდა გიორგი, ეს ის წმინდა გიორგი, რომელიც დიოკლეტიანე დროს სარდალი გახდა და ესე იგი ეწამა. და სწორედ ეს არის, მაგრამ ბოლო პერიოდში რამდენიმე წლის წინ ესე ძალიან საინტერესო ნაშრომი შექმნა ბატონმა ზვიად გამსახურდია სადაც წმინდა გიორგის მოიხსენებს როგორც წმინდა მხედრად ჩემი აზრით ეს ძალიან საინტერესო არის წმინდა გიორგის თავისი ქმედებით რომ სარდალი იყო და ქრისტიანული თავდადებით სხერპლად შეეწირა ქრისტიანობასაც და ესე იგი სამხედრო პიროვნება გახდა ამიტომ რომ იგი აი სამხედრო მეომარის სიმბოლურ განსახიერებას ესე იგი წარმოადგენს და ამიტომ არის რომ ზოგიერთ ქვეყნებში მართმადიდებელ ქრისტიანულ ქვეყნებში სახმელეთო ჯარების ყველა სახის იარაღის მფარველად წმინდა გიორგი იყო მიჩნეული. აი ეს არის ძალიან საინტერესო. და სინას მთაზე როგორც ვიცი, დავით აღმაშენებლისა და წმინდა გიორგის ეკატერინეს მონასტერშიო ერთად არისო გამოსახული ეს. კი, რა თქმა უნდა, ესე იგი მებრძოლის სულის და ამიტომ წმინდა მხედარი ძალიან საინტერესო არის. ჩვენ ქართულ სინამდვილეშიც გვაქვს ეს გიორგი მეთორმეტის შვილმა იოანე ბატონიშვილმა შეადგინა ჯულდება მომავალი სახელმწიფო როგორი პრინციპით უნდა შექმნილიყო და იქ არის ძალიან საინტერესო ერთი ესე იგი ჯილდო გლეხებისათვის დაბალი სოციალური ფენომენისათვის სწორედ წმინდა გიორგის უკავშირდება რომ წმინდა გიორგის ჯილდო უნდა ყოფილიყო ეს და მეომარი უნდა დაეჯილდოვებინათ და სწორედ აი ამ პრინციპიდან გამომდინარე ქართველ ხალხს ოდითგანვე თავისი არსებობის შენარჩუნებისათვის და სახელმწიფოების შენარჩუნებისათვის ხმალი ეჭირა ხელში და სწორედ აი ეს პრინციპი უნდა ყოფილიყო რომ წმინდა გიორგი აი ამ გათავისებული იყო მათთვის და ძალიან საინტერესო არის რომ თვითონ ქართული და ამასთანავე ქართული ტრადიციაში და წერილობით წარმოებში დაცულია რომ იგი უხილავად თუ ხილულად გარკვეულ ბრძოლებში დახმარებას იღებს ქართველებს მე შეგახსენებთ ტელემაყურებლებსაც შევახსენებთ ეს არის 1921 წლის 12 აგვისტო დიდგორის ომის დროს და ბესარიონ ორბელიშვილი ბარათაშვილი მე-18 საუკუნის მოღვაწე აღწერს კიდევ ძალიან საინტერესო დეტალს როდესაც სპარსელები წინამდებ ბრძოლაში ხილულად კი ხილული სახით და 1660 წელს ბახტრიონის აჯანყების დროს და ძალიან საინტერესოა თვითონ აი ფოლკლორულ მასალებში წმინდა გიორგის სახე ეს აი შავნაბადას უკავშირდება სადაც როდესაც ესე იგი სპარსეთში შემოწირული ირანის ჯარის ნაწილები ქართველები შავნაბადაზე ებრძოდნენ შავი ნაბადით ცხენზე ამხედრებული უხილავი არსება ებრძოდა და მტერმა უკან დაიხია და სწორედ ეს შემდგომ გაუჩინარდა და ამიტომ ამ ადგილს შავნაბადა უწოდეს გამოცემის მიხედვით და თვითონ აძარი წმინდა გიორგის სახელობის არის ბატონო და ერთი დეტალი კიდევ რომ წყაროებში არის ცნობილი რომ საბრძოლო აღჭურვილობასაც გამოსახული ჰქონდა წმინდა გიორგის გამოსახულება უფრო მეცაც გეტყვით მე არა მარტო ზოგიერთ ფარზე იყო ეს გამოსახული არამედ საომარი ოპერაციების დაწყების დროს ჯარი როდესაც მიდიოდა ჯარს დალოცავდა კათალიკოსი აზიარებდნენ სასულიერო პირები და ჯარს წინ მიუძღოდა ბერი რომელსაც ჯვარი მტირთველი ეწოდებოდა და ამ ბერს ესე იგი მიქონდა სწორედ წმინდა გიორგის ხატი და ესე იგი და ჯვარი ჯვარის მტირთველი მიწოდებოდა ეს
და ამ ჯურით უნდა ეძილე ეს სიმბოლური გამოსახულება, გამოხატულება იმისა, რომ ეცაც წმინდა კონსტანტინემ ამ ასეთი ჯვარით, ზეციური ჯურით ზელი ამ ტერი, აი ეს სიმბოლური გამოსახულება. და თვით სამხედროებ და საერო დროშებზე, სახელმწიფო დროშებზე წმინდა გიორგი იყო ესე გამოსახული თეთრ ფონზე, მაგალითად სახელმწიფო დროშაზე, ესე შვინდისფერი ჯვარი, ეს სიმბოლო იყო თვითონ წმინდა გიორგისა და რა თქმა უნდა გერბებზე თუ იყო დატანებული ბატონო და ეს არა კი როგორ არა რა შეიძლება საქმე იცით დემოკრატიულ საქართველოსში თქვენ მოგეხსენებათ სწორედ ესე იგი გერბი როდესაც შეიქმნა ეს იყო წმინდა გიორგის გამოსახულება და როდესაც ბატონი ზედ გამოსახულდა დროს აღდგა ხელისუფლება ის ატრიბუტები აღდგა მაგრამ აქ ეხა კანონიკასთან მიმართებაში ცოტა სხვა საკითხი არის კანონიკასთან ეს არ იყო გამართლებული მაგრამ წმინდა გიორგის გამოსახულება სწორედ ამ ფორმით იყო და სხვათა შორის ივანე ჯავახიშვილი და ექვთიმე თაყაიშვილი იყვნენ კონსულტანტები იმ დროს როდესაც ამ გერბის გამოსახულება შეიქმნა მაგრამ მე მინდა რომ ერთი რამ აი ფოლკლორში როგორ დარჩეს აი წერეიდნელები რომელიც თქვათ მე-17 საუკუნეში გადაასახლა შეხაბასმა იქაც კი არის დარჩენილი ძალიან საინტერესო გადმოცემა თვით ამ წმინდა გიორგისთან დაკავშირებით მოგეხსენება შეხაბასმა ისინი დაასახლა ფერეიდანში საიდანაც ავღანელები ყოველთვის შემოდიოდნენ და ქართველებს ბრძოლა უხდებოდათ ავღანელების წინამდებ ერთ-ერთი ბრძოლის დროს ძალიან გაუჭირდა ქართველებს და სწორედ თამზიან ადგილს ეძახიან ფერეიდანში ამ ადგილს და ზიარეთს ზიარეთი ნიშნავს წმინდა ადგილს აქ არა მარტო მართლმადიდებლური არამედ თქვათ სხვა ქრისტიანი სხვა ესე მუსულმანური სალოცავით შეიძლება იყოს წმინდა ადგილად მიჩნეული და ეს თამზიანი ადგილი დარჩენილი არის და ქართველებს რომ გაუჭირდათ ესე ამ ქვიდან გაიპოვა და გადმოვიდა მხედარი რომელიც მათ დაეხმარა და ბრძოლის დამთავრების შემდეგ გაუჩინარდა ეს და სწორედ აი აქ ნიში ააგეს და ივნისში დღესეც კი ტრადიციულად სანთლებს ანთებენ და სწორედ ეს არის და სწორედ აი ამ ქვას თამზის ცხენს ეძახიან აი ესეთი ხალხო ტრადიციაში დარჩა და არ შევწდები თუ ვიტყვით რომ ქართულ სინამდვილეში უამრავი არ არსებობს სხვა წმინდანი გარდა წმინდა გიორგისა რომელსაც უამრავი ნაშრომი აქვს მიძღვნილი თავდაპირველად ქართველები ესე იგი ბერძნულიდან თარგმნიდნენ ნაშრომებს და ამ ხრივ ძალიან მდიდარი ეს არის მეათე მე-13 საუკუნეებში და სწორედ შემდგომ შეიქმნა უკვე ორიგინალური ხასიათის თხზულებები მაგალითად სულ ბერძნულად არსებობს წმინდა გიორგისადმი მიძღვნილი 13 ჰიმნოგრაფიული კრებული აქედან უკვე 7 ქართველებს ოდითგანვე ნათარგმნი ჰქონდა სხვადასხვა დროს რაც შეეხება თვითონ ქართულ ნაშრომებიდან ორიგინალობიდან ორიგინალი ნაშრომებიდან ამ ხრივ ძალიან მნიშვნელოვანია მე-13 საუკუნის მოღვაწის ტველ აბუსერეძის წმინდა გიორგის სასაულები. ამასთანავე გვაქვს ჩვენ მე-17 მე-18 საუკუნეში მაგალითად სიმონ შოთაძის ძალიან საინტერესო ნაშრომი რომელიც წმინდა გიორგის ცხოვრებას ასახავს და ამბროსი ესე ნეკრესელის ქადაგებებში ძალიან კარგად არის წარმოჩენილი წმინდა ნიონის სახედა იოანე მინჩხს 10 საუკუნის მოღვაწეს შესანიშნავი საგალობლები აქვს მიძღვნილი სწორედ წმინდა გიორგისთან. ხა ერთი საკითხი, პატარა მცირე საკითხია. ქართულ ტრადიციაში მიჩნეულია რომ წმინდა გიორგის ტრადიცია საქართველოსში მე-10 საუკუნეებში ჩნდება. ასე წერენ მეცემები, რაც ვერ დავეთანხმებით და რატო ვერ დავეთანხმებით. თითქოს მანამდე წმინდა გიორგი არ არსებულა ქართველებისათვის. რაც არ დასკვნები ჩვენ მე-7 საუკუნიდან არის. მე-7 მე-8 საუკუნის ხატები გვაქვს და თვით წმინდა ნინოს დროს ჩნდება პირველი ეკლესიები და თვით წმინდა ნინო სადაც აბოდბეში დაგრძალული ის არის წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი. ასე რომ რაღაცა ფორმით ეს ნამდვილად ასე არ არის. და თვითონ სწორედ ამან აღნიშნულმა ფაქტორებმა განაპირობა რომ წმინდა გიორგისადმი დამოკიდებულება ძალიან მნიშვნელოვანი ყო და თქვენ რომ ახსენეთ რომ საკუთარი სახელი გიორგი სწორედ წმინდა გიორგის პატივსაცემად უნდა მომდინარეობდეს ეს ბუნებრივი პროცესი გახლავთ თვითონ აი მსოფლიოში რამდენად არის თქვა ეს ლიტერატურა ბატონო და ქართული წყაროები გასაგებია რომ დიდარია ალბათ რა თქმა უნდა ბერძნულშიც არსებობს მაგრამ მე გითხარით რომ საქართველოს ეკლესია განსაკუთრებულ პატივს მიაგებს მას ამე წილენ გადაცემაშიც აღვნიშნე რომ ერთ-ერთი რუსი ავტორი რომელსაც შესწავლილი აქვს რიბაკოვი გახლავთ შესწავლილი აქვს ბიზანტიაში და
რუსეთში წმინდა გიორგის კულტი როგორ პატივცემდე საოცარი დასკვნა გამოაქვს. ადრინდელ პერიოდში თვით კალენდარშიც კი არ იყო შეტანილი. და აი გვიან პერიოდში ჩნდება ეს. ესეც ნათლად მეტყველებს იმაზე, რომ ქართველებისათვის წმინდა გიორგი თავისი მეომრული სულით და თავისი აი მეომრული სულის კვეთებით იქცა, ასე ვთქვათ, ის გაეროვნულდა და ამის გამო უნდა ყოფილიყო ძალიან ახლო ბელწმინდა. კი, ახლო არის და აი მეცაც გეტყვით იმერეთში მაგალითად მე ჩამიწერია ასეთი თქმულება, რომ ნოემბრის თვე მოგეხსენებათ არის გიორგობის თვე, იმიტომ რომ ამ დღესასწაულს ნოემბერში 23 ნოემბერს ახალი სტელი სხვა ეკლესიები არ იყო ბორბალზე წამების დღე და იმერეთში არის ასეთი ნოემბრის თვეში წინკა ჩამოდის, ეს წარმართული წინკა არის, მაგრამ წინკა ვერაფერს ავნებს იმ ადამიანებს, რომელსაც სიახლოვე წმინდა გიორგის სანახს და თვით წმინდა გიორგის სახელი ქვია. აი ესე რომ ესე გათავისებული არის ქართულ სიდამდელესთან დაკავშირებით. დიდი მადლობა. გილოცავთ კიდევ ერთხელ ბატონო და თქვენ და ჩვენ დავაანონსოთ. ისე წმინდა გიორგიზე გავაგრძელებ ჩვენ საუბარს, უკვე გადავალ ჩვენ იმ ასე კი სიწმინდებზე, რომელიც მრავლად მოიპოვებოდა საქართველოს ეკლესიაში და ამჟამადაც მრავლად და ალბათ მერე სასწაულებზეც შეგვიძლია, ხო? კი, კი, რომ საქართველოს ხალხურ ტრადიციაშიც გვაქვს ჩვენ ძალიან საინტერესო განმოცემა, თვითონ ხატზე დაფიცება ხდებოდა და თვით არა მარტო ქართველები არიან, აი შაჰავასიც კი, შაჰავას პირველიც პატივს მიაგებდა წმინდა გიორგის ამაზე დაწუნებული. კეთილი, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ შევახსენოთ ტელემაყურებელს. ისტორიკოსი ბატონი ელდარ ბუბულაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი.